მოგესალმებით. მოგესალმებით და მე მინდა ჩემს კოლეგებს უკვე პარლამენტში უმრავლესობიდან თქო რომ აი ფოტოებს შეხედოთ, რა თუ შეიძლება. და ეს არიან ადამიანები, რომელსაც უკვე 8 დღის მანძილზე ამოკერილი აქვს პირი. ხალხი, რომელიც ითხოვს შველას თავისი ხელისუფლებისგან. მაგრამ ჯერჯერობით არავინ არ ჩავიდა ამ ხალხთან და არავინ არ ესაუბრება. გუშინ კიდევ სამა ქალბატონმა ამოიკერა პირი. და მარტივ რაღაცას ითხოვს ეს ხალხი. თავზე ენგრევათ სახლები, სახელმწიფო მართავს კორპორაციას, ჭიათურაში, ჭიათურ მანგანეთს, მანგანუმს და არანაირი ყურადღება ამ ადამიანებთან მიმართებაში არ არის. მეგობრებო, ეს არის სწორედ ის ფაქტი, როცა თქვენ სრულიად მოშორებული ხართ იმას თუ რა ხდება ქვეყანაში. ხალხი მშიერია, სახლები თავზე ენგრევა და თქვენთან დაკავშირებული ადამიანები მდიდრდებიან მათ ხარჯზე. დიახ, ასობით მილიონი დოლარის მადანი ყოველწლიურად გადის ჭიათურიდან. მაგრამ ჭიათურა აი ესეთი განადგურებულია, თქვენი გარჩადიხართ ეთყობა და ამიტომ სურათები წამოგიღეთ აქ. აი ესეთი განადგურებულია, გეგონება მეორე მსოფლიო ომი იყო და თავზე გადაუარა ემა დაბომბეს ეს ქალაქი. ერთი კაპიკი არ იხარჯება იმისთვის, რომ ელემენტარულად მოხდეს ამ ტერიტორიების რეკრეაცია. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ეს მარტო ჭიათურაში კი არ ხდება. იგივე ხდება ბოლნიში, სადაც ასობით მილიონი დოლარის მადანი გადის, ოქრო გადის ქვეყნიდან და არანაირი ყურადღება არ არის იმ დაბინძურებულ მდინარეებზე, რომელიც არის აქ. იგივე ხდება სხვა რაიონებში. გუშინ ვუყურებდი კომიტეტის ხდომებს, ჩვენი წარმომადგენლები იყვნენ და რაღაც ძალიან კარგ ხასიათზე იყავით, შეხუმრებულები, რაღაცა ესეთი ცინდრიკი იყო რა ამ კომიტეტის ხდომებზე. თქვენ შეიძლება კარგად ხართ, იმიტომ რომ უზრუნველყოფილი ხართ. მაგრამ ხალხს შია, მეგობრებო. ხალხს იმის გამო, რომ თქვენ არანაირ ყურადღებას არ აქცევთ. ძარცვავენ ყოველ დღე. პარლამენტი არის ორგანო, რომელმაც პასუხი უნდა მოთხოვოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში შესაბამის ხალხს, რატო არ აქცევენ ყურადღებას ამ ადამიანებს. პარლამენტი არის ორგანო, რომელმაც ხალხის ინტერესი უნდა დაიცვას. და არა ის, რომ წილებში ჩაუჯდეთ იმ უზარმაზარ კომპანიებს და თქვენ კიდე მოითმოთ ამაზე კონკრეტული სარგებელი მიიღოთ. ეს არის რეალობა დღეს ქვეყანაში. თქვენ ამას ვერ უარყოფთ, იმიტომ რომ ხალხი მშიერია, ხალხი ღარიბდება, თქვენ და თქვენი თანაგუნდელები კი მდიდრდებით. როგორ შეიძლება, რომ ამ რაიონებს ერთი კაპიკი არ იხარჯებოდეს ამ ადამიანებისთვის? როგორ შეიძლება, რომ არც ერთ თქვენგანს არ გაგიჩნდათ სურვილი ერთი საათით მაინც ჩასულიყავით პირამოკერილ მოშიმშილი ადამიანებთან და უბრალოდ გეკითხათ, რაშია საქმე? იქნებდა მათი უფლებები ირღვევა. რეაბილიტაციის მართველი არის თქვენს მიერ დანიშნული და არ დააბრალოთ ეხა კერძო კომპანიას, რომ ისაკეთებს ამ ყველაფერს. მაგრამ თქვენ ეს არ გაინტერესებთ, იმიტომ რომ ტკბობას ხართ მიცემული, თანამდებობრივ ტკბობას ხართ მიცემული, საპარლამენტო მანდატების ტკბობას ხართ მიცემული და გონიათ, რომ როგორც დალხენილად თქვენ ცხოვრობთ, ესე ცხოვრობთ ლიანად საზოგადოება. ამიტომ დაუყოვნებლივ მოვითხოვ, რომ მიაქციოთ ყურადღება, მიმართავ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, მარტო ზედაპირული ლაპარაკები კი არა, ჩადით და დაელაპარაკეთ ამ ხალხს. ელემენტარული ჯანმრთელობის პრობლემაა უკვე, შეიძლება ასე ვთქვათ, სავალალოდ დამთავრდეს ეს ფაქტი. ხო შეიძლება, რომ ვინმეს დააინტერესოს. კაპიკებსაც არ აძლევთ ამ ადამიანებს ისე ენგრევათ თავზე სახლი. და ბოლოს, დღეს დავაინიცირებ კიდე ერთ კანონს, რომლითაც დასრულდება ლიბერტი ბანკის მონოპოლია და პენსიონერების ძარცვა ამ ქვეყანაში. მე იმედი მაქვს, რომ უმრავლესობაში არ გამოდგება ის ხალხი, ვინც იტყვის, რომ არა, ლიბერტი ბანკს უნდა ჰქონდეს მონოპოლია საპენსიო უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. ნახოთ, ეს თქვენზე იქნება დამოკიდებული. დიდი მადლობა.